მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ერთმა ქალბატონმა მითხრა, რა ბევრჯერ მეორებ თუ ერთი და იგივესო, რა ვქნა ახლა, ტაროს ვშლი და შესაბამისად ტაროზე ვსაუბრობ. ესე იგი, გაიშლება ტარო ამ საკითხზე, ტაროს გაშლა ურთიერთობაზე. თქვენს ურთიერთობაზე პარტნიორთან. ნახოთ, რა ენერგიებს დებთ, ცალკე თქვენ, ცალკე ის, ამ ენერგიების შესაწყვისობა და ბოლოს რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. ნახოთ ხო, თქვენთვის გაიშლება ვაზიმ ზელანდის ტარო ვარიანტთა სივრცე. ეს ის თითქმის ანალოგიური დასტაა, როგორც ოშოძენ ტარო. მე ვიცი ოშოძენ ტარო თქვენ გიყვართ და ნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ვარიანტთა სივრცის დასტას, ტაროს. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეს დასტა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ყველა ვიდეოს ვიწყებ აი ასეთი შესავალით და შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს რა ხშირად ვიმეორებ ერთი და იგივეს. ნუ დაუშვათ, თუ მიყოლებით უყურებთ ჩემს ვიდეოებს. მაგრამ იცით რა არის ფორმატი, მოითხოვს ამას: შესავალი და დასასრული. ესე ხდება. კარგით, ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: თქვენ და ის როგორ ხედავთ თქვენ ვარიანტთა სივრცის დასტა, როგორ ხედავთ თქვენ და მას? ეს არის პირველი არკანი. მეორე: ის და თქვენ რა ენერგიას დებს ამ ურთიერთობაში ის თქვენი პარტნიორი? მესამე: ამ ენერგიების შესაწყვისობა, როგორ შეეფერებით ერთმანეთს? ნახოთ აბა. მეოთხე: როგორ ხედავს ვარიანტთა სივრცე თქვენს ურთიერთობას? რა არის ეს რა ურთიერთობა? და მეხუთე: რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ნახოთ აბა, ეხლა დავიწყეთ. პირველი: თქვენ და თქვენი ჩადებული ენერგია აი ამ ურთიერთობაში, როგორი ენერგიები იდება თქვენგან ამ ურთიერთობაში? თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობა. ძალიან აფანატებთ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, ძალიან ბევრს ფიქრობთ. მისი მნიშვნელოვანება ძალიან მაღალ დონეზეა თქვენს გონებაში, თქვენს სურვილებში. აი, თქვენი ეხლანდელი ჩანაფიქრი, თქვენი ერთადერთი მიზანი და ოცნება არის ის, რომ იყოთ ერთად, რომ გაგრძელდეს რაც შეიძლება დიდხანს და ასე შემდეგ. აქვე გაფრთხილება: რაც უფრო მეტად მოინდომებთ, უფრო შორს დადგება აი ეს თქვენი მიზანი. მიყევით ცხოვრების დინებას, ნუ დაიძაბებით. დაემოხდეს ის, რაც მოხდება. ღმერთმა ინებოს, რომ თქვენ იყოთ ერთად, მაგრამ თუ დაიძაბებით, თუ ხშირად იფიქრებთ აი ამაზე, რომ არა, ჩემგან არ უნდა წავიდეს ეს პიროვნება და მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ ჩემთან იყოს, და თუ ასეთნაირად დაიძაბებით, მოვა თქვენთან აი ის უარყოფითი აზრები, რისიც გეშინიათ. თქვენ თვითონ მოიახლოებთ აი ამ ფიქრებით, გესმით? თქვენ თუ გეკნებათ შიშები, რომ თქვენგან არ წავიდეს, რომ არ გიღალატოთ და ასე არ მიგატოვოთ, თუ ეს შიშები თქვენ გონებაში იტრიალებს როგორც ბოლო კადრი, აი ეს ვიზუალიზაციის ბოლო კადრი მე თქვენ გასავლეთ წინა ვიდეოებში, მაშინ იმედი არ ქონდეთ, რომ თქვენი ურთიერთობა დიდხანს გაგრძელდება. თქვენ თვითონვე აპროგრამებთ თქვენს ურთიერთობას, თქვენს ცხოვრებას. ეს დაიმახსოვრეთ.
თუ არ ყოფითი აზრები გექნებათ, უარყოფითად დააპროგრამებთ თქვენ ცხოვრებას. თუ დადებითი და პოზიტიური აზრებით იქნებით გამშვალული, პოზიტიურად იქნება ყველაფერი გესმით. აი საბოლოო კადრი, ვიზუალიზაციის პრინციპს კიდევ შეგახსენებთ, საბოლოო კადრი, რომელშიც თქვენი თავი წარმოგიდგენიათ უკვე ბედნიერი ამ პიროვნების გვერდით, ერთად ორივე ერთ სხეულად განსხეულებულები, ერთ ოჯახად, ერთ ჭერქვეშ წამოიდგინეთ თქვენი თავი. სული და ხორცი შეიგრძნეთ ეს ემოციების დონეზე. შეიგრძნეთ, სიხარულით შეიგრძნეთ ეს ბედი, აი ეს ბედნიერება. და ეს ხშირად გამოიმეორეთ ხოლმე. Ну, дрежи рамденჯერმე, აი ამ აი ასეთი სურათი, ასეთი კადრები. და არავითარ შემთხვევაში არიფიქროთ იმაზე, რომ ვაი არ მიმატოვოს და ვაი არ წავიდეს შემგან და ვაი თუ წავიდეს შემ, ვაი თუ მიღალატოს და ვაი თუ მიმატოვოს, გესმით? აი ესენი არ გინდათ ესეთი აზრები მოიშორეთ. რამდენადაც ადამიანი თავისი აზრები, თავისი უარყოფითი აზრები იზიდავს ანალოგიურ პროცესებს. პირველი, ეს ვთქვით, მეორე, მისი ჩადებული ენერგია აი ამ ურთიერთობაში. მისი ჩადებული ენერგია. ისეთ ეს პიროვნება ბედნიერია ამ ურთიერთობაში და მას აქვს დასახული მიზნად, რომ თქვენთან იყოს და თქვენ რა პრეტენზია გაქვთ და რატო ხართ ასე, რატო წუხართ, მე ვერ გავიგე. ეს ადამიანი ხო კარგად არის თქვენთან. თუ გააფუჭებს ვინმე ამ ურთიერთობას, ეს იქნებით ისევ თქვენ, თქვენი აზრებით, თქვენი შიშებით, თქვენი უარყოფითად დადგომით, აი რაღაცა პროცესების მიმართ. მესამე, ენერგიების შესატყვისობა. როგორ შეესატყვისება თქვენი ენერგიები ერთმანეთს, ნახოთ. გეშინიათ. ეს შიშები უნდა მოიშოროთ. აი ეს თქვენ ხართ, თქვენი შიშებია მიკუჭული კუთხეში, რომელიც არ გასვენებთ. მაგრამ ამ დროს თქვენი ურთიერთობა ნახეთ. ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფება ეს თვითონ ურთიერთობა. მაგრამ რასაც აფუჭებს, ეს არის თქვენი ურწმუნოება, თქვენი უიმედობა. თქვენ არ ხართ უბრალოდ არწმუნებული საკუთარ თავის ძალებში. ჩაიხედეთ სარკეში. ჩაიხედეთ სარკეში და საკუთარ თავს უთხარით. მე ვარ კარგი, მე ვარ ლამაზი. თუნდაც არიყოთ ლამაზი, გესმით? თუნდაც არიყოთ ლამაზი, აი ამ აფირმაციებით შეიქმნით რაღაცა ისეთი მტკიცე რწმენა, ისე რომ თქვენ თვითონაც დაიჯეროთ, რომ თქვენ ხართ წარმატებული, თქვენ ხართ სასურველი, თქვენ ხართ ლამაზი, გესმით? და შემდეგ აი ესე გააკეთეთ ხელისგულები ერთმანეთზე, კარგად გაახახუნეთ, ისე რომ თითქო იგრძნოთ ხელებს შორის. სითბო ვიგრძნოთ, აი მე ვიგრძენი უკვე სითბო, გავჩერდი და ეხლა დავაშორებ ხელებს ერთმანეთს. და ვგრძნობ, რომ ხელებს შორის არის ენერგიების ფაციფუცი. და იმასაც ვგრძნობ, რომ ენერგეტიკული ბურთი წარმოიშვა ხელის გულებს შორის. ეს არის ჩვენი ბიოველი. ჩვენ გავააქტიურეთ ხელებს შორის ეს ენერგიები, ენერგეტიკული არხები. და შემდეგ წამოვიღოთ ეს ენერგეტიკული ბურთი და ნიკაპი კისრიდან დაწყებული, აი ესე ავატაროთ. კი არ წაისვათ სახეზე ხელები, არამედ აატარეთ სახეზე. იგრძნობთ კიდევას ხელების სითბოს. ხელის მტევნების სითბოს იგრძნობთ და თან წარმოიდგინეთ თქვენი თავი, რომ ეს არის შარმი, ეს არის სილამაზე. კიდევ გამოიმეორეთ. კიდევ გრძნობ სითბოს ხელებიდან. კიდევ მესამეჯერაც. თუნდაც აი სადაც გრძნობთ, რომ თქვა ნაოჭები გიჩნდება თან რაღაცა, ხო? აი ასეთი მეთოდით თქვენ შეგიძლიათ, რომ გაიახალგაზრდაოთ ის ადგილები. აი ესე, ამავე დროს აი ესეთი ხელის გულების გათბობით და ეს ხელის მტევნების დადებით შეგიძლიათ ქალბატონებმა უკურნალოთ თქვენს მაგალითად პრობლემურ სარძევე ჯირკვლებს, ასე ვთქვათ, აი ესეთნაირად, ვისაც აქვს პრობლემა. აი ესე ხშირად გააკეთეთ ხოლმე და თქვენ დაცული იქნებით. თქვენ დაცული იქნებით ამ ღვთიური ენერგიებით, უნივერსალური ენერგიებით, კოსმიური ენერგიებით, ძალიან ცივი პათოლოგიური დაავადებებისგან. გარდა ამისა, გაახალგაზრდავდება კიდევაც თქვენი ორგანიზმი. სილამაზე, შარმის აი ეს საიდუმლო გასწავლეთ. შემდეგ განაგრძოთ ახლა.
მეოთხე სად არის? ესე იგი ხედვა, როგორ ხედავს ვარიანტთა სივრცე და როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. თქვენს ურთიერთობას. რატომ არ გაქვთ თქვენი თავის რწმენა? რატომ არ გჯერათ, რომ თქვენ ღირსი ხართ აი ამ ბედნიერების, რაც კარზე მოგდგომიათ? აი ეს არის, ნახეთ, ეს არის ღვთის მადლი, რომელიც აი ცოტა ხნის კი გაჩვენეთ, კოსმიური ენერგიები, უნივერსალური ენერგიები. ეს არის ღვთის მადლი თქვენთან მოსულა და თქვენ რაღაცნაირად აი როგორ გითხრათ, არ გწამთ თქვენი თავის, არ გჯერათ, აი თვითშეფასების კოეფიციენტი არის ძალიან დაბალ დონეზე თქვენი. ძალიან დაბალ დონეზე. და ეს გიშლით ხელს თქვენ, რომ მიიღოთ აი ეს ბედნიერება, რომელიც კარზე მოგდგომიათ. შიშებით დგახართ, სულ გეშინიათ, რომ ვაი თუ არ წავა, ვაი თუ წავიდეს თქვენგან და ასე შემდეგ. ამოიღეთ ეს შიშები და იყავით საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ თქვენ ხართ კარგი, რომ თქვენგან ადვილად ვერ წავა ეს ადამიანი, რომ თქვენ უყვარხართ, თქვენ სიყვარულს აფასებს. მოსწონხართ ისეთი, როგორიც ხართ. აი ეს იგივე აფირმაციებია. მოსწონხართ თქვენს პარტნიორს ისეთი, როგორიც ხართ. შემდეგ მეხუთე. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? თუ თქვენ განახორციელებთ აი მრჩევებს, თუ თქვენ იმ მრჩევებს როგორ გითხრათ, გაიზიარებთ და მოქმედებაში მოიყვანთ, გესმით? ანუ საკუთარი თავის რწმენა, ეს შიშების განდევნა თქვენგან, აფირმაციები უთხარით თქვენ თავს, აი ესეთი ენერგეტიკული ვარჯიშები გააკეთეთ, რაც გასწავლეთ ხელის გულების სითბოთი და კოსმიური ენერგიებით, და აგრეთვე თქვენი სივრცე, სადაც იმყოფებით, ვიზუალიზაციის პრინციპით შეიგრძენით, რომ ეს არის ძალიან კომფორტული თქვენთვის, რომ იმ სივრცეში ყველაფერი კარგი ხდება, პოზიტიურად არის დამოხტული, იგრძენით. შეიძლება თქვენ ძალიანაც არ მოგწონდეთ თქვათ ის საცხოვრისი, სადაც იმყოფებით, ან ის ადამიანები, ვინც გარშემო არიან, მაგრამ დამიჯერეთ, პრობლემა არის თქვენში. თქვენი ხედვა შეცვალეთ, რომ ყველა კარგია თავის ადგილზე. თქვენი მიდგომები, ნებისმიერი ნივთის მიმართ, რაც გაღიზიანებთ, შეიძლება ის თქვენი ბინა გაღიზიანებდეთ, შეცვალეთ თქვენი მიდგომა ამ თქვენი საცხოვრისის მიმართ, რომ ის თქვენ გიცავთ სიცივისგან, ყინვისგან, წვიმისგან, თოვლისგან. აგრეთვე იმ ადამიანების მიმართაც შეიცვალეთ მიდგომა, რომლებიც გაღიზიანებენ. თქვენ რომ გაუღიმებთ, ისიც გაგიღიმებთ. თქვენ რომ კეთილად მოიქცევთ, ისიც კეთილად მოგექცევათ. შეიძლება პირველად არა, მაგრამ მე დაფიქრდება, აი ეს გოგონა მე, ან ის მამაკაცი მე ესე მექცევა და მოდი მეც ესე მოვექცევ, იმიტომ რომ სითბო, სიყვარულის არის გადამდები, ჩემოკარგებო. დღეს, დღევანდელ ეპოქაში, როცა სიყვარული არის ესე ძალიან დეფიციტური, მოდით რა, ჩვენ განვავრცოთ, დაე ჩვენ განვავრცოთ ეს სიყვარული. ღმერთი თვით სიყვარულია, ხო? კოსმოსი არის სიყვარული. განვავრცოთ ეს სიყვარული. გვიყვარდეს ყველა. ბოროტიც კი. ბოროტიც გვიყვარდეს, თქვენ წარმოიდგინეთ. იმიტომ რომ ის იმ ბოროტსაც აქვს დანიშნულება რაღაც თავისებური ჩვენ ცხოვრებაში. აი ესეთი ბოროტი უარყოფითი ადამიანების საშუალებით ჩვენ ვსწავლობთ ჯგუას, გონებას და სწორი ნაბიჯების გადადგმას. ეს ვიცით უკვე, ხო? ამიტომ ბოროტ და უარყოფით ადამიანებსაც აქვს თავიანთი დანიშნულება ჩვენ ცხოვრებაში და მადლობა მათ. მადლობა მათ. და ჩვენ უნდა დავეხმაროთ მათ, რომ მეტი სიყვარული დაგივსონ. ხო? მეტი სიყვარულით. ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში. ჩვენი გავაკეთოთ. აი ესეთი იყო ჩვენი საუბარი და თქვენთვის გაიშალა ტარო ზელანდი ვარიანტთა სივრცე. იმედია მოგეწონათ. თქვენზეა დამოკიდებული, კიდევ და კიდევ გიმეორებ, თქვენზეა დამოკიდებული ამ ურთიერთობის გაგრძელებას და შეწყვეტას. პიროვნება, რომელიც თქვენთან არის, მას უნდა თქვენთან. მისი ენერგეტიკა არის ძალიან პოზიტიური და ძალიან კარგი. დანარჩენი რაც არის, ეს არის თქვენგან პრობლემა, შიში, საკუთარი თავის მიმართ ურწმუნობა და შიში დადგომა, რომ უიმედობა აფრკოლებს, გესმით, თქვენს ბედნიერებას. თქვენ უნდა მიიღოთ აი ეს ურთიერთობა, როგორც საკუთარი თქვენი.
ეს არის თქვენი ურთიერთობა და არა სხვისი. ეს მეც და არ უნდა გაუშვა თქვენგან, იმიტომ რომ თქვენი საკუთარია. აი ასე განიმსჭვალეთ თქვენ ამ პიროვნების და აი ამ ურთიერთობის მიმართ და ნამდვილად იქნება თქვენი. მადლობთ ჩემო კარგობა რომ მისმინეთ, მადლობთ რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს იქნება თქვენი მოწონება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ, რისთვისაც დიდი მადლობა და ტაროს არხის მიმართ, რომლისთვისაც აუცილებელი ასეთი მოწონებები. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით უშუალოდ ტაროსთან შემკითხველი, თქვენ ხართ შემკითხველი, მე ვარ ტაროლოგი, თქვენსა და ტაროს შორის შუამავალი. თქვენ უნდა წამოაყენოთ თქვენი საკითხი, რაზედაც უნდა გესაუბროთ ტარო, ჩავეკითხებით თქვენც, მეც და აი ასე ხდება ინფორმაციის ამოღება ტაროდან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თქვენთვის სასარგებლო ინფორმაციები. გისურვებთ ბედნიერებას, ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.